უცებ ისეთი ხმაური წამოვიდა, რომ აი ეს ნაფერტყები დავინახე, რომ იყო ჩამოყრილი, სხვა კი არაფერი და თვითონ მერე მანამდე იყო ამობურცული და შემოღობილიც იყო ზაფხულში, ერთი წითელი ღობე იყო გაკეთებული, მაგრამ მერე წაიღეს. ჩვენ გვეგონა მოვლენ გააკეთებენ, მაგრამ არ გაკეთებულა და ვის შემოღობა ვის მიერ? წარმოდგენა არა გვაქვს, ერთ დღეს მოვედით დილას და იყო შემოღობილი. ჩვენ გვეგონა რომ მერია იყო მერიის თანამშრომლებმა შემოღობეს. 13 იყო ჩამოვარდნილი, ეს ორი ჩვენ ჩამოვიღეთ, იმიტომ რომ ძალიან ყანყალობდა და შევინახეთ. 8 ჩვენმა თანამშრომლებმა ამხანაგმა ხო დაინახეთ როგორ ააწყო და სათითაო და ერთი დანარჩენებს, რა ვიცი, რასაც შეძლებს. ავკრიფეთ რაც შევძელით.